დროს თავის ავტობაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე საქველმოქმედო რბოლა გაიმართა. წყვილთა რბოლაში 40-ზე მეტი ავტომრბოლელი მონაწილეობდა. სპორტული შეჯიბრებების შედეგად შემოსული თანხა მთლიანად ზურა პაპიაშვილის დახმარების ფონდში გადაირიცხება, რომელსაც ძვლის ტვინის გადანერგვა ესაჭიროება. რბოლის ორგანიზატორების განცხადებით, მსგავსი ტიპის საქველმოქმედო ღონისძიება ახლო მომავალშიც იქნება. Ვატარებთ ღონისძიებას წყვილთა რბოლას საქველმოქმედოს, რომელიც ეძღვნება ზურა პაპიაშვილს, სასწრაფოდ ესაჭიროება ძვლის ტვინის გადანერგვა. Იყო უკვე თურქეთში წასული, გააგზავნეს, კარგი პასუხებით დაბრუნდა, ახლა მეორე ოპერაციისთვის ემზადება და აქედან შემოსული თანხა რაც იქნება, ყველაფერს გადაურიცხავთ მას.